მივესალმები თქვენს მაყურებელს. მე ახლა მოვდივარ გაბაღების სააგენტოდან, ცოტა ანერვიულებული ვარ, იმიტომ რომ მივმართე თხოვნით გამოექვეყნებინათ ინფორმაცია და ველოდები ამ ინფორმაციას, რა წესით გადაწყვიტეს, რომ შემოიღონ ელექტრონული მონიტორინგი ბაღებში ბავშვების მისვლისა და წამოსვლის. ეს ახალი გადაწყვეტილებაა, რომელიც გამოქვეყნებულიც კი არ არის და იმისთვის, რომ განცხადება დამეწერა, ფაქტობრივად დამჭირდა ჩხუბი და ერთი ამბავით ჩემი უფლებები შეილახა, იმდენად ჩაიკეტა ეგ და სხვა სახელმწიფო უწყებები განცხადების დასაწერადაც არ მიშვებდნენ ფაქტობრივად დაწესებულებაში, რომელთაც 200 მილიონით მთლიანად ბაღებს ვაფინანსებთ საქართველოს მოქალაქეები. სანამ უპასუხებ თქვენ კითხვას, მინდა ვთქვა, რომ ეს არის მორიგი შემთხვევა, როდესაც მეთვალყურეობა და ჩვენი თვალყურის დევნა შემოდის კიდევ ახალ ეტაპზე გადადის, შეაწუხებს საქართველოს ყველა მოქალაქეს, 60,000 ბავშვი დადის ბაღში და შემოდის ყველანაირი აქტის გარეშე, არც საკრებულოს გადაწყვეტილება, არც მერიის გადაწყვეტილება არის, არც მთავრობის დადგენილება არ არის. მიეთითათ დირექტორებს, რომ დამონტაჟდება საშუალებები ელექტრონული ჩიპებით, მოიყვანენ ბავშვებს მშობლები და წაიყვანენ. ამაზე ძალიან დიდი უკმაყოფილებაა მშობლების, იმიტომ რომ რატომ არის ეს პრობლემური, რომ აგვიხსნათ? მოგახსენებ, დიახ, დავიწყეთ იქიდან, რომ ჯერ ეს ერთი, როდესაც ასეთი რაღაცა შემოგაქვს, ეს უნდა მოხდეს, მოწესრიგდეს კანონის შესაბამისად გადაწყვეტილებით, იქ უნდა იყოს დაცული რატომ შემოგაქვს ეს, რა პრობლემა არის. ანუ, როდესაც თუ შევხედავთ ჩვენ ბაღებს, ბაღების მთავარი პრობლემა არის და სურსათის სააგენტოც მიუთითებს, კვება და კვების უხარისხო შემადგენლობა სურსათის სააგენტო სახელმწიფო უწყება კვირაში ერთხელ ავლენს არასწორ კვებას, დარღვევეს ჭუჭყს ბაღებში. ამის მაგივრად შემოდის მონიტორინგი მშობლების გამოცხადებისა და მთავარი პრობლემა ქვეყანაში დამყარებული ავტორიტარიზმის შესაბამისად მშობლებს ცხოვრება ურთულდებათ, მაგრამ რისთვის სჭირდება ეს ინფორმაცია ჩვენ სახელმწიფოს და არც გვეუბნება რისთვის სჭირდება ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ დოკუმენტი ელემენტარული რის მიხედვით შემოდის მსგავსი ელექტრონული მონიტორინგის არ არსებობს ნორმატიული აქტი, არ არსებობს ცვლილება, არ არსებობს არაფერი? წარმოიდგინეთ, არაფერი არ არსებობს, სიტყვიერი გადაწყვეტილება არის, თვითონ ბაღების სააგენტოს აქვს ინფორმაცია გავრცელებული, რომ იანვრიდან იწყება ეს სისტემა, დოკუმენტი არ არსებობს, ანუ ეს უკანონოა, რომც დაიწეროს, მერეც უკანონო იქნება, იმიტომ რომ თუ შენ მე მეუბნები, რომ მე ცხოვრებას ვურთულებ მშობლებს, პარკინგი არ არის, ქვეყანაში საცობებია, ტრანსპორტის სიტუაცია მოუწესრიგებელია, ყველა ისედაც რთულად აგნებს საკუთარ ბაღს, აგვიანებს. ზევიდან შენ უწესებ ელექტრონულ მონიტორინგს, პრობლემა უნდა დამანახო, რა პრობლემიდან გამომდინარე? ყველგან ისედაც კამერებია. დასაბუთება რა არის? ეს არის უსაფრთხოება, ეს არის ბავშვთა მისვლა, არ მისვლის ამბის აღრიცხვა, თუ აი რა არის დასაბუთება? ფანტასტიკური კითხვაა. ეგ ვიკითხე დღეს ბაღების სააგენტოში. არ უნდოდათ რომ მეკითხა, იმიტომ რომ აქტი არ არსებობს. ანუ დოკუმენტი, სადაც იქნება განმარტებული, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს, ნახეთ, არსებობს დოკუმენტი, რომელიც აწესრიგებს ბაღში კვების საკითხს მთავრობის დადგენილებაა, ხო? ისე არ შეიძლება, რომ სააგენტოს უფროსმა თვითონ გადაწყვიტოს და მოდით მე დავსვავ კიდე ერთი კითხვა, რომელიც დღეს დავსვი. რის მიხედვით იყიდეს ეს მოწყობილობები უკვე ნაყიდია, დამონტაჟებულია რამდენიმე ბაღში და ისმის კითხვა, რის მიხედვით ჩატარდა ტენდერი, რა საბუთის მიხედვით იყიდეს ეს მოწყობილობა, რომელიც ჯერ გამოქვეყნებული არ არის. მოკლედ ამას მივედი იქ ჩხუბი იყო იქ, იმიტომ რომ არ უნდოდათ რომ ეს განცხადებაზე წერილი დამეწერა და მე ველოდები მათ პასუხს და მერე ამ გავიგებთ ამ დასაბუთებას. ხო, რადგან არ არსებობს დადგენილება, ალბათ პრობლემურობაც ამ დადგენილების არარსებობაშია, იმიტომ რომ შემდეგ უკვე სხვა ბევრი კითხვა გაჩნდება, ალბათ პასუხებიც უნდა ჰქონდეს ბაღების სააგენტოს, ეს კეთდება უსაფრთხოების მიზნით თუ სხვა კიდევ რამე სხვა მიზანი აქვს სააგენტოს, როდესაც ელექტრონული აღრიცხვა ქვია? ელექტრონული აღრიცხვა იქნება ელექტრონული აღრიცხვა მოხდება ბავშვების მისვლის და წასვლის პრობლემურებაზეც უფრო მეტს გავიგებდით ალბათ ამ დოკუმენტის მიხედვით, თუმცა საინტერესოა როგორ გამოაცხადა ტენდერი შესყიდვებთან დაკავშირებით, ან რა მიუთითდა დასაბუთებაში ბაღების სააგენტომ, როდესაც შეისყიდა ეს ელექტრონული მოწყობილობები. რომ გადავიდეთ იმ საკითხზე, კი ბატონო, რითიც დავიწყეთ, ორი მნიშვნელოვანი თემა. ერთი ეს არის ეხება BBC-ს საგამოძიებო რეპორტაჟს და თითქმის ყველა ევროპელი დეპუტატი მიუთითებს. გამოძიების დამოუკიდებელი გამოძიების აუცილებლობაზე და მეორეს მხრივ ფაქტობრივი უარი, რომელიცაც ქართული ოცნების დეპუტატების პირით აჟღერებს ივანიშვილის პარტია ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. დებატებია ხვალ ჩანიშნული საქართველოსთან მიმართებაში. რა მოლოდინები უნდა გვქონდეს ქართული ოცნების პოლიტიკის გათვალისწინებით? დიახ, მე მოგახსენებთ, რომ მე ერთი ეტაპი ჩვენ დავამთავრეთ ამ შიდა მტკიცებულებების მოკვლევის, მაგრამ ეს პროცესი გრძელდება დაახლოებით 30 ადამიანს გავესაუბრე, რომ პირველადი ჩვენებები მიგვეღო და გულისხმობ დაზარალებულებს, აქციის მონაწილეებს. დიახ, დაზარალებულებს. ასევე ქიმიკოსებსა და ექსპერტებს, რომლებიც ძალიან ბევრ კითხვებს სვამენ თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რაზეც არ გაუცია არც დარახველიძეს, სანქცირებულ დარახველიძეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და რაც არავის პასუხი. როგორ შეერია ეს სითხე, ხო? ეს სითხე იყო მოთავსებული ყველა მანქანაში, ყველა წყლის ჭავლის მანქანაში, თუ განთავსებული იყო მხოლოდ ერთში, ან ორში. ამის შემდეგ, კი, მაგრამ რა დოზებით იყო ეს სითხე შერეული, შეერია სადმე ცალკე ტერიტორიაზე, ამიტომაც გვჭირდება ჩვენ საერთაშორისო გამოძიება. იმიტომ რომ იქაური ექსპერტები მარტივად, ასევე ჩვენ მადლობა ღმერთს გვაქვს ტანსაცმელი, რომელიც და სხვადასხვა აღჭურვილობა, რომელიც არ არის გარეცხილი, ანუ შენარჩუნებულია. და რომელიც იქნება მტკიცებულება ერთ-ერთი. ცალსახად იქნება მტკიცებულება. ეს მუშაობა საერთაშორისო ასპარეზზე მიმდინარეობს ყველას უკვე ევროპარლამენტშიც, ევროსაბჭოშიც შეტყობინება მიღებული აქვს სხვების წერილებიც, როგორც მე ვიცი და ასევე ჩვენი მიმართვაც დაზარალებულების ციტატებისა. რეაგირება იქნება აუცილებლად, შეიძლება არ იყოს ეხლა, იმიტომ რომ წლის ბოლო ხვალ იქნება დარწმუნებული ვარ მსჯელობა, მაგრამ შემდეგ გაგრძელდება იანვარში, იმიტომ რომ ამ ტიპის დანაშაულს უბრალოდ სურვილი რომც იყოს პოლიტიკური, ხო, საერთაშორისო ასპარეზზე ვერავინ ვერ უგულებელყოფს, იმდენად მნიშვნელოვანია. ქართულ ოცნებას კი აქვს შესაძლებლობა, რომ სიტუაცია გადატვირთოს. მე ვფიქრობ, რომ ის ფიქრობს ახალ არჩევნების ჩატარებაზე, ოღონდ თავის პირობებზე. აი ეხლა ეს მართვის მოწმობების დაბრუნება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ დამოკიდებული პირების რეესტრის შექმნა, ეს რისი საშუალებაა? ნუ გაუხარდება ნურავის. სამწუხაროდ ნარკოდამოკიდებულ ადამიანებს ეს ხელისუფლება უყურებს უბრალოდ როგორც მასალას. ერთჯერადი გამოყენების ინსტრუმენტს. დაუბრუნებენ მოწმობას, მაგრამ ჩასვამენ რეესტრში, რომ ინსპექტორებმა არჩევნების წინ ჩამოუარონ ამ ხალხს და შესაბამისად ხმა მიაცემინონ. ეს არის არაჰუმანური დამოკიდებულება, აბსოლუტურად გამოყენებითი დამოკიდებულება იმ ადამიანების მიმართ, რომელსაც სჭირდება მხარდაჭერა და სჭირდება მკურნალობა. ქალბატონო ანა, როდესაც ვსაუბრობთ, აი მართვის მოწმობების ნაწილზეც აუცილებლად გკითხავთ, თუმცა ქიმიური ნივთიერებების გამოყენების საკითხი რომ ამოვწუროთ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ გამოძიების საკითხზე. ადამიანი თუ კი საქმე შევა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, იქნება თუ არა ქართული ოცნება ვალდებული მიაწოდოს ყველა დოკუმენტაცია, მტკიცებულება და ასე შემდეგ, იმისთვის, რომ გაეცეს კითხვებს პასუხები. ჩვენ წინ გვაქვს მაგალითად სტრასბურგის გადაწყვეტილება 20 ივნისის საქმესთან დაკავშირებით. დადგება თუ არა დღე, როდესაც ქართულ ოცნებას ამ ყველაფერზე პასუხის გება მოუწევს? აბსოლუტურად დადგება. გარდაუვალია. ჯერ ეს ერთი სტრასბურგის სასამართლო სხვათა შორის აჩქარებულია საქართველოსთან მიმართებაში დადებითი გაგებით. გავრილოვზე გადაწყვეტილება მოვიდა 6 წელიწადში, რაც სტრასბურგისთვის მინდა გითხრათ, რომ ცოტა არის, ცოტა ხანი არის. უფრო ჩქარა უნდა ველოდეთ გადაწყვეტილებებს ქიმიურ იარაღთან დაკავშირებით. შეიძლება ეხლა ივანიშვილის რომელიმე მოლაპარაკე თოჯინა ფიქრობდეს, რომ მე არ ვიქნები ხელისუფლებაში და მერე რაც უნდა ისქნან 5-6 წლის შემდეგ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის. ნახეთ გავრილოვზეც ხომ ნახეთ რა მოხდა რა. ის პირი, რომელიც თავიდან ამბრაზურასავით, ესე იგი გადაეფარა ბიძინა ივანიშვილს და თქვა, რომ ყველაფერზე მე ვიღებ პასუხისმგებლობას, გახარიას ვგულისხმობ, დღეს შემოტრიალდა და ამბობს, რომ უნდა დადგინდეს, მას არ გაუცია ეს ბრძანება და ასე შემდეგ. ეს თემა კიდევ უფრო უარესი საკითხია. ყველა მეთოდი, რომელიც გამოყენებული იქნა გავრილოვის დროს, ეს ყველაფერი გაუარესდა და ამას დაემატა სავარაუდოდ ქიმიური იარაღის გამოყენება ახლა წინა დეკემბერს და აუცილებლად მეცაც გეტყვით, ჩვენ ისე გავაკეთებთ, ამასობაში იქნება ამის შესაძლებლობა, რომ პირადად მოვთხოვოთ ხალხს ანაზღაურება იმ ზიანისა, რომელსაც ბიუჯეტი. განიცდის. ნახეთ რაშია საქმე, კომპენსაცია, რომელიც უნდა გაიცეს გავრილოვის საქმეზე 600,000 ევრო. ეს კომპენსაცია უნდა გაიქცეს საქართველოს ბიუჯეტიდან. ისე უნდა გავაკეთოთ, ამის შესაძლებლობა არის, რომ კონკრეტულ ადამიანებს ამის შემდეგ მოვთხოვოთ, ვინ იქნება ივანიშვილი თუ კუბახიძე თუ ვინ, ამ ზიანის ანაზღაურება თვითონ ბიუჯეტისთვის. მე და თქვენ არ უნდა გადავიხადოთ ამის ფასი, ხვდებით? კი, მორალურად აუცილებლად სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც დადგენდება, იმიტომ რომ ხანდაზმულობა ამ დანაშაულს არა აქვს. მტკიცებულებები შეგროვილია, ჩვენებები ეს ადამიანები აქ იქნებიან და ჩვენებას ახლიდან ყველა მისცემს პასუხისმგებლობა ქვეყნის შიგნითაც და საერთაშორისო დონეზეც ამ თემაზე დადგება. და რომ დავუბრუნდეთ თქვენს მიერ წამოწეულ თემას, ვგულისხმობ 35,000 მძღოლისთვის ჩამორთმეული მართვის მოწმობების უკან დაბრუნების საკითხი. ესენი არიან კანონდამრღვევი მძღოლები, რისთვისაც მათ მართვის მოწმობები ჩამოერთვათ და რაღაცა პერიოდით ამ მართვა აეკრძალათ. ეს არის ნასვამი მძღოლი თუ ეს არის სხვა თრობის ქვეშ მყოფი ადამიანი. ჩნდება კითხვა, როდესაც ამ გადაწყვეტილებას უყურებ, რისთვის ემზადება ქართული ოცნება. ეს არის მხარდამჭერების თუ მოქალაქეების გულის მოგების მცდელობა და გულის მოგების მცდელობა რისთვის? არჩევნებისთვის, ხმებისთვის, არადა როგორც ამბობენ, ამ არჩევნებამდე ბევრი დროა დარჩენილი. ნახეთ, მე ამას დავარქმევდი იმას, რასაც ყოველთვის აკეთებს ქართული ოცნება, ეს არის მანკიერებით მართვა. ნახეთ, საქართველოს გზები არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში გზები მსოფლიოში. ქართულ გზებზე წელიწადში 500 ადამიანი კვდება, მათ შორის არის მინიმუმ 20 ბავშვი. ანუ ჩვენ გვიყურებს ახლა მაყურებელი, რომელმაც განიცადა ეს ტრაგედია საკუთარ ოჯახში, ხო? მთვრალი ან ნარკოტიკული თრობის ან ალკოჰოლური თრობის ქვეშ მყოფი ადამიანის მხრიდან ჩადენილი საშინელი ტრაგედია. ევროპაში საშუალოდ 100 ადამიანი იყუბება გზებზე, ჩვენთან ხუთჯერ მეტი. ეს უზარმაზარი ციფრია. იმის მაგივრად, რომ რაიმე სერიოზული ზომა უსაფრთხოების მხრივ გადადგას ქართულმა ოცნებამ, გაატაროს რეფორმები, შეამციროს სიჩქარეები, შემოიღოს კიდევ მაგალითად საბავშვო სავარძლები, თუ სხვა რაც დადებულია, ათასობით წინადადება არის დადებული, როგორ უნდა შემცირდეს, კიდევ უფრო დიდ სასაკლაოს აკეთებს გზებზე. არ აინტერესებს, ნახეთ, თვითონ ადამიანებს, რომლებიც არიან ესკორტით გადაადგილდებიან დაბურულ მანქანებში, ახლავთ უსაფრთხოება საკუთარი, კერძო დაცვა, ვგულისხმობ ივანიშვილს და მის შემოგარენს, მინისტრებს. მათ არ აინტერესებთ რა მოხდება ქართულ გზებზე. ის რომ კიდევ უფრო დიდ სასაკლაოდ გადაიქცევა ქართული გზები, იმით რომ უპასუხისმგებლო ადამიანებს ხოლმე წინასაარჩევნოდ რომ აცხადებენ ხალხის გამოშვებას ვგულისხმობ, მაგრამ ახლა რაში დასჭირდა ეს ყველაფერი? იცით რა, საერთოდ ახასიათებთ ხოლმე, ეს არის საახალწლოდ გარკვეული ნაბიჯების გადადგმა, ხო იცით, შეწყალებები, რატომ განხორციელდა ცოტა ხნის წინ ივანიშვილის პრეზიდენტმა, რატომ გააკეთა შეწყალება ცოტა ხნის წინ და ის შეწყალება, რომელიც არც სისტემური შეწყალება იყო და არაფერი, იმიტომ რომ ციხეები გადატვირთულია. ციხეთა რაოდენობა ნახეთ ძალიან მნიშვნელოვანია. ქართული ოცნება გაუსწორდა იმას, რასაც თვითონ აკრიტიკებდა. ნაციონალური მოძრაობის დროს ამბობდნენ, რომ ციხე გადატანილია, ბევრი ხალხია. ავიდა იქამდე ღარიბი, უქონელი, ქუჩაში გაშვებული, განათლების გარეშე და სამსახურის გარეშე დატოვებული ახალგაზრდების პოლიტიკური პატიმრების და სხვების ხარჯზე გათავსებულია ციხე. და აი ეს შეწყალებები თუ რომელიც გამოიყენება ნელ-ნელა, ეს არის უბრალოდ პოლიტიკური გარიგების ფორმა, რომ ვიღაცეებს გამოგიშვებთ კონკრეტულ პირებს, ოღონდ შემდეგ შენ ამ სისტემის სამსახურში უნდა ჩადგე. 35,000 მძღოლისთვის ჩამორთმეული მართვის მოწმობის აღდგენაც, ვადაზე ადრე აღდგენაც ერთგვარი გარიგებების ნაწილია. გარიგება ხალხთან. ცალსახად მე გაგახსენებთ, რომ რაც გააკეთეს წინა არჩევნებზე, არა 24 წლის, ეგრეთ წოდებული ვალების პატიება ერთჯერადად, გახსოვთ? ვალების ამნისტია, რომელიც ვალების ამნისტია მაინც არ იყო საბოლოო ჯამში. ბანკებს მოუწიათ მაგ ფულის დაფარვა, გარდა ამისა და იმის მაგივრად, რომ რაღაცა გააკეთონ საბანკო სისტემაში, აი ეს ნაბიჯი ეს არჩევნების წინ იყო ზუსტად. ეს გავს ამას, ამ პირების მოსყიდვა, ოღონდ მანკიერებით მართვა. ანუ ადამიანს, რომელსაც დამოკიდებულება აქვს, რომელმაც დანაშაულის უკვე ჩაიდინა, შენ არ ეხმარები პროგრამაში არ სვავ, გზას არ უსწორებ, ისევ გამოყავს და გზაზე სვავ, სადაც რომელიც უკვე გადაქცეულია. ევროპული მასშტაბის სასაკლაოდ. ანუ ჩვენ, ჩვეულებრივი ადამიანები ისევ და ისევ რისკის ქვეშ ვდგებით ამ ნაბიჯის გამო. და თუ კი ბოლო კითხვა და დაგემშვიდობებით, თუ კი ეს ყველაფერი რაზეთან და ზეც თქვენ ახლა პარალელს ავლებთ, პირდაპირ კავშირში იყო არჩევნებთან. წეღანაც გკითხეთ, არჩევნებამდე ბევრი დროა. უნდა ვივარაუდოთ, რომ რაღაცნაირი მზადება აქვს ქართულ ოცნებას ახლა ახალი საპარლამენტო არჩევნებისთვის? მე ვფიქრობ, რომ საშუალოვადიან თუ მოკლევადიან პერიოდში ოცნება ემზადება გარდა იმისა, იმით, რომ ჩამოართვა ჩვენს ემიგრანტებს ხმის მიცემის უფლება, ახლა და არა ვთქვათ 2028-ში. ეს არის გარკვეული ვარჯიში არითმეტიკაში, რომ ცოტას აქ მოვაკლებთ ამ ოპოზიციას, ცოტას აქ მოვაკლებთ ქართულ ხალხს იმისთვის, რომ დავრჩეთ და არ უნდა დაგვავიწყდეს პარტიების აკრძალვაც. რა თქმა უნდა, პარტიების აკრძალვა, დაშინება, დაპატიმრება, დაჭერა ემიგრაციაში, გაშვება, ეს ყველაფერი ერთად ამისთვის კეთდება. მთავარი აქ არის დაუსჯელობის სინდრომი. აი დღეს რაც მოხდა ბაღების სააგენტოში, რომ დარაჯი ბედავს დანაშაულის ჩადენას და ბედავს, რომ მე საქართველოს მოქალაქეს, მშობელს, რომელსაც ბავშვი ბაღში დამყავს, ხო? მითხრას, რომ არა, შენ ვერ დაწერ განცხადებას. ეს დაუსჯელობის სინდრომი არის ამ ადამიანებისთვის დაბრუნება იმისთვის, რა ქვია, მართვის მოწმობებისა და გაგრძელება ამ ხაზის, რომელიც ოცნებას აქვს. მადლობა, ანა დოლიძე, პარტია ხალხისთვის თავმჯდომარე იყო დღის ამ.